კორონავირუსის მეოთხე ტალღა, რომელიც ქვეყანას კიდევ უფრო აგრესიულად უტევს, ჯანდაცვის სფეროს მუშაკები უკვე აღარმალავენ, რომ ეპიდვითარებამ მკვეთრი გაუარესება დაიწყო, რისი მთავარი მიზეზიც ვაქცინაციის დაბალი ტემპია. ინფიცირების დღიური რიცხვი, რომელიც უკვე დიდი ხანია გადასცდა 2000-ს, ექსპერტებს უჩენს მოლოდინს, რომ უახლოეს პერიოდში ვითარება უფრო საგანგაშო გახდება. კრიტიკის პასუხად კი ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ირწმუნება, რომ ქვეყანაში ვაქცინების საკმაო რაოდენობა, თუმცა დღიურად მხოლოდ 7000 ადამიანი იცრება. ქვეყანაში ვაქცინების რაოდენობა არის იმდენი, რომ სრულად ეყოს 3 მილიონ მოსახლეობას, რაც ჩვენ გვაქვს განსაზღვრული წლის ბოლომდე მოცვისთვის. ეს არის 1,000,000 სინოფარმი და სინოვაკი, რომელიც ორივე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არის აკრედიტებული და ძალიან მაღალი ეფექტურობით ხასიათდება. ჩვენთვის დღეს მთავარი არის ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის შემცირება. ორივე ამ ვაქცინას ახასიათებს ძალიან მაღალი მაჩვენებლები ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის თავიდან აცილებისთვის. ამდენად მთავარი გადაწყვეტა ჩვენთვის არის ვაქცინაცია, რომ ვირუსის დამარცხების ერთადერთი გზა არის, ამაზე ყველა ექსპერტი თანხდება, თუმცა მოსახლეობას ახსენებენ, რომ ვირუსით შესაძლოა ვაქცინირებული ადამიანიც დაინფიცირდეს. თამარ გაბუნია ამბობს, რომ მიუხედავად გართულებული ეპიდვითარებისა, ხელისუფლება მკაცრი რეგულაციების შემოღებას ჯერ არ განიხილავს. გადაცემის პრევენციას, რა თქმა უნდა, ყველა ვაქცინა ახერხებს, მაგრამ ყველაზე მთავარი არის სიკვდილობის და ჰოსპიტალიზაციის პრევენცია, რა შემთხვევაში სინოფარმს და ასევე სხვა ვაქცინებსაც, როგორც დელტა, ასევე სხვა ვარიანტებთან მიმართებაში ძალიან მაღალი ეფექტურობა ახასიათებს. ერთეული შემთხვევები მძიმე მიმდინარეობის, სამწუხაროდ ორი გარდაცვალებას დაფიქსირდა ახალშობილებში, თუმცა სხვა შემთხვევების უმეტესობა საბედნიეროდ არის მსუბუქი ან საშუალო სიმძიმის. ხელისუფლებას ვაქცინაციის ტემპს უწუნებენ ჯანდაცვის ექსპერტები. ამბობენ, რომ დღის განმავლობაში ჩატარებული 6-7000 აცრა ყველაფერია გარდა მასობრივი ვაქცინაციისა. ნორვეგიის სამეფოს ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი ზაზა წერეთელი ამბობს, რომ ამის მიზეზი მოსახლეობის დაბალი ინფორმირებულობაა. ვაქცინაციის პროცესში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს იმუნიზაციის მრჩეველთა ჯგუფის დირექტორი ივანე ჩხაიძეც. დელტა შტამი, რომელიც უსწრაფესად ვრცელდება, რომელიც თელმა მსოფლიო მაჩვენა, რომ ძალიან სწრაფად ვრცელდება, იქაც კი, სადაც მოსახლეობის 50-60% იყო აცილი, იქაც კი დომინანტური გახდა ეს შტამი. 7-8000 ადამიანი ეს არის დღეში, ეს არის ჩვეულებრივი რუტინული ვაქცინაცია, რომ ჩაატარო და ამას არ შეიძლება ეწოდოს მასობრივი ვაქცინაცია, როგორც ამას ვარაუდობენ. ძალიან უნდა გაიზარდოს, მართლა უნდა ეცადოს ქვეყანა, რომ მაქსიმალურად გაზარდოს, მაგრამ ამას ალბათ კიდევ რომ ვაქცინების დიდი რაოდენობაც იყოს ქვეყანაში, ეს ხო მარტო ის არ არის, რომ ჩვენ გვინდოდეს სურვილი. ტურიზმის პიკი საქართველოში აგვისტოს თვეზე მოდის, ასე რომ ამ მონაცემებიდან გამომდინარე ფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში ქვეყანა იქნება დიდი რისკის ქვეშ, კიდევ უფრო ზრდადი ინფიცირების მაჩვენებლის თვალსაზრისით. უფრო მეტი პაციენტია საავადმყოფოებში, ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტია რისკი მძიმე შემთხვევების. მომდენო დღეები და კვირეები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ბავშვების ჰოსპიტალიზაციისა და ბავშვების ლეტალობის თვალსაზრისითაც. უკვე რამდენიმე დღეა კორონავირუსით ინფიცირების რიცხვმა 2000-ს გადააჭარბა. ბოლო დღე-ღამეში ვირუსით კიდევ 2261 ადამიანი დაინფიცირდა, 18 კი გარდაიცვალა. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 6%-ზე მაღალია. მკვეთრად გაზრდილი ინფიცირების ფონზე ჯანდაცვის უწყებამ დამატებითი საწოლებისა და ჰოსპიტალების მობილიზება უკვე დაიწყო.